Адамиец уплывает центр Магамуа, когда шема Джамабели Ангариши, шекра Бебисада, манифестация без мониторинга, шеса Хепромелиц, мимо Ихило, Сорета, Соцта, Самиц, Лискан Малубаши, акция без мониторинга, шедегат Гамма, Уленил, уплывает Дарго Вебсада, Тауар Гамма, Цвебс. Соредами шеса Хеписа Упров, членист Умариана Джабаури, Адамиец уплывает центр из акции без мониторинга, проект из координатора, Моге Салма, Битана Мадлоба и Мисату Срамтро Гамма на Хета и Репкаде, Цемашимона Цилеобас. Марта заинтересовала его газ сулиц Эли, овлту с вами обтхолме, политикурат цхели горьета соцта сами цели асадкват, да гамо югета сакмау десети рамуденими акция, ромлсат срогурт конда гансакутребули шедегеби, саболот, мотхонис асадкват мимартулебит, мотхонебис мимартулебит, асава конда шедегеби, ордим туалсазрисит, садат кен кондат мониторинги, гамо югета уплеба даруэбис шемтхо, Бегамой какой-то, да, кого бишем тхое бида, а себе залез гада жар, кого бишем тхое бида. Меня я мазе виса у братрогори горят, а сотца сами цели рамигне бебиарис, а сахули ангариши. Мне сама бить мака кидает хал, дети матлова мотоюсь виста, чунишь он джабели ангаришис, товари мигне бить на интересе виствис. Прогорт сорат британет, маршлат сакмаод. Тули рот и на цели, и мы сказали, что не будет специально, когда тот ходит, член Сангариши, Пауэр, Камат Уэвзе Саубари, и Сарарис, Холодах, Эйлобити, Сахи Сангариши, Арамед Мойцаус, Ушуалод, и проблемы без анализа, Ромлевит, член Камаукетет, акции без мониторинга в процессе. Ануарис, тенденции, вы конкретно ли, Ромлевит, Ахасия, Тепс, им акции, Ромлевит, член Тавакредит, а сегодня занятро, синацал свахорцеле, а да мы тут любят этот центр, зогада да уж тидига мы стиле, батле без комбаши акции без мониторинга, что мы с проекти ушло, да мы динари обзорит без комбаши, да синацли дан моколе болю, это сами тлис янури дан, оле это сами тлис декембрам, да чуем кано хорцеле мониторинги, тхутмет акция, зе акидан зоги акция, его са протесто, зог акция зе магайт это сабедниеро, да хвала акция зе, а копила кама кане боли специально сашвеле, маграм тхади Темидан гаум динаре, сакитхис симцовидан гаум динаре, а себе განსხვავებული იყო სამართალდამცავი самартлатам цау органоების ქმედებები და შესაბამისად ზოგ акციაზე უფრო მეტი დარღვევა იყო, საკმაოდ სერიოზული დარღვევები მათ შორის, ხოლო ზოგ акციაზე, რომელსაც თქვა ქონდა მეტნაკლებად მშვიდობიანი სახის ფორმატი, იქ ნაკლებად იყო იდენტიფიცირებული უფრო დარღვევები. Მაგალითი რომ გითხრათ, პირველი შემთხვევა ასეთი ცხადია, პირველ რიგში იქნება Мартис акциеби, садац мравали дарвева гамойкета, а мы за могу не видеть саврави, то мы за меори могли тише захватить ро, могли много сенот, и третья акция у нас это огурди, тезарис, президент из резиденции Стин, гамартули акция, ромелиц, да организда еврокавширис кандидати статусис мирабамде рандениме дритадреш, и сам сад, ак цхадия сабеднирот, тан арцикнево, да уткват логикури, ром полиция уткват камаргане бина специалу шашвелевеби. Ангарис рачех, ба ушуалот гуакс, схвада схвасакит хэви, мимо хилули, первые матгани арис активистевис так ауэба, მშვიდობიანი შეკრებებისა და манифестациების მიმდინარეობის დროს. Მეორე პრობლემა, რომელიც ასევე გამოიკვეთა რამდენიმე აქციაზე, რომელსაც ჩვენ დავაკვირდით, არის უშუალოდ არაიდენტიფიცირებადი პოლიციელების მობილიზებაზე. Акциების დროს და ასევე არაპროპორციული რაოდენობის პოლიციელების მობილიზებას შეეხება ერთ-ერთი ქვეთავი. Მოკლედ რომ შევეხო ამ თემას, ეს სხვადასხვა საკმაოდ დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ პოლიციელები ზოგადად გარდა განსაკუთრებული შემთხვევებისა ყოველთვის უნდა იყვნენ იდენტიფიცირებადი. Უნდა შეეძლოს მოქალაქეს გარკვევა იმისა, ту и се саубрева, арис ес убрало до самокалако. Самокалако формаши им опебоднен, рогор цухтеби. Тай магали татаха амас рогор арегули ребск анони шейзлабак, ола мокалаке марви цодет. Май чорис мецимитом ром, исром ола полицейли унда игос идентифицирабули гасагеби, ама грам акция бис умравле собазером полицейли би самартал дамцаве би. Асе уткат хшират вицит холме ром ариан ара, асе уткат самушао формаши. Эсэ цвицит хвалам, эсэ ги эсэ ариск анон дарвэва, хоч ва нимаг урэблисту исэ црэу мигос цхад.
Кивата, но диах мака соредаси арис. Да, ес проблема арис хадия, имитором сайрташорису стандарта, ес мехавитас дадгенили арис, ром полициели. Онда игос гарда гаванаклисичен тхоеби. Сама гарда ту ес парули операция, дастанат сакме чуэн арккония, чуэн акцевиз мониторингис дрос. Онда игос ауцилоблат цармодгенили униформит машин, родеса цики асфлеб сансахуребри управомосилебас. Имисат висром иги ганвас хоот самокалаков ирисган. Асе чем тхоеши диах аре ерт акциязе копила исети шоем тхоа, родеса чуэнма мониторебма шиамчни есром эрти да ири магалитат зоги ерт акциязе цармодгенили ачуолебриви самокалаков формит, магалита датсвия джинсеви магалитат да спортули пехтацмели асе шемдег тумца. И кое-что сам чне виарис марти вадром. Из адамиани адлевс инструкциевс адгилзам обспа полицейлебс. Ану гуаки мисвара у дисапудзвели. Ром из адамиани, ром алицармот генлиарис униформис гареше, арис ткват акциязе мобилизабули схва полицейлебис земдгоми пири. Амастанаве рац амхаревчен аргумент ари ис ром акциябис данашчен нацелзе, ром элзати гиим хопевода, масвукве эцва. Полицейский форма специалория, но его идентифицировали. А мы там амтипис аретался дома, а рис проблема, когда вертхалда, ром авигот эутос стандарты би, сахам дуэнло принципы би, конкретула дакт камоцем улимат, армхолд рекомендация вермет, сахам дуэнло рис из чуоле брод, гэд варуэвшит схолмистат удоми арис, мачуарис чуэн информация гуакс ром, полицейле бизнат или арис да тренинге були, ам на целости, что сам сад, мать и циан ан унда и цоднен, ту рогор хтеба саертот. Акция взе невисмири са полицию кмелевис ган хурциелеба. Ту ари циан машин унда и цоднен, имит оном эз арам холод саерташо, что стан табитарит адгенли, арамет канам деблубаши царис гацерили. Мачорис, речи хэбав шолот специалу сашолебис камар аневас магалитад. Эсэц арис да регулиребули, конкретули британебит, Садац цэрия бэури рагаца залиян каргат маграм, рамденат срул дэба эс олапэри практикаши. Эс укуэ мажла диди китхуэс нишнис куэш дгас, имитом ром тундац, исрац мартис акциэбис дрос мухтахо, специалуэ сашуэлэбис гамуканэба ара пропорциулад. Гамтхэлэбис гарэше. Ис ром акциэс монатилэбс аркондат дро территориис дасатауэблад. Эс балапэри, арам холод саэртишорисо практика шэхэба, араме чуэнс эровну, шида каном дэволубаши гуакс гацэрили. Тумца, рогорс чанс, чуэни самартладамцауи органуэби, чуэн сакутар каном дэволубасац ки ареморчилэбиэн, рац ძალიან დასანანია, რა თქმა უნდა, ყველაზე რბილი სიტყვებით რო თქვა, ხედია ხო, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს არის უფლებების დარღვევა, ჩვეულებრივი შეკრებისა და შეკრების და გამოხატვის თავისუფლების დარღვევა არის ცხადა, ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული დარღვევა არის, რაც კი შეიძლება სახელმწიფომ ჩაიდინოს ამ უფლების რეალიზაციისას, ხო? ანუ როდესაც შეკრებას არ ბევ მითუმეტეს სპეციალური საშუალების გამოყენებით. ამისთვის უნდა ქონდეს ისეთი განსაკუთრებული საფუძველი, როგორიც არის მაგალითად აქციის მონაწილეთა დიდი ნაწილის ძალადობრივი ქმედება. შესაძლოა აქციაზე მაგალითად გაჟღერდეს მოწოდებები ძალადობისკენ, საქართველოს კონსტიტუციური წყობილების დამხობისკენ. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ სახელმწიფოს ქონდეს ლეგიტიმური საფუძველი იმისა, რომ მოითხოვოს მონაწილეებისგან, რომ შეწყვიტან, შეკრება ან მანიფესტაცია. Ту ки, рад к вам, да из гада из арда ушуалу цала добаши. Ак арам холод да сашуэби, арам эт сачи роцки арис холод да лис камокренеба. Эмис твис ром, сху адамянис цхоребас да джамшталобас магалитад армиядге зияни. Милхай дават амиса мартис акциевис дрос, асе чем тхоаз адгели арккония. Эмито ором, кида вартхором хази гаусва, эс цала добрю кмедеба, ум да игос имденат шесам чневи. Ром шейкна сапудвели мартла. Ан просто радру дала конкрето. Акциис эрти ори ан сами монатиле. Туки мокмедев дала добриват. Эсеги мат мимарт. Унда мигевул икнас индивидуалури зомеби. Ану ту холод рамденими адамияни арис мравалатасияни акцииден исети. Ромелиц агрессиулия ан дала добру кмедеба шиертвеба. Эс арнишнавс имас ром тели
акция онда дайшалос, да миту проарнишнавс имас, ром онда гамовиқенот специалури сашвалеви акциис дасашлелад ан дасарбеват, да миту про ис ром эс специалури сашвалеви гамовиқенот арапропорциолад, хо, имито ро чвен шида гамовдолобаши ве гацерилия. Ром ეს უნდა იყოს გამოყენებული როგორც უკანასკნელი საშუალება. Ანუ ისეთ შემთხვევაში, როდესაც სხვა გზა არ არის, ხო, მაგრამ მარტის აქციები ჩვენი მონიტორების შეფასებით მიმდინარეობდა მშვიდობიანად. Ამასთან დაკავშირებით ჩვენ ცალკე გვაქვს მოკლე ანგარიშიც კი გამოცემული, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო და მხოლოდ შემაჯამებელში არ არის, სადაც ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. შემაჯამებელი ანგარიშის მიღმა მონიტორინგის მოკლე ანგარიში, რომელიც საჯაროდ არის ხოლმე საჭდომი გვაქვს ასევე გამოქვეყნებული და იქ დეტალურად არის ჩაშლილი ყველა ის პრობლემა, რომლებსაც ჩვენი მონიტორები დააკვირდნენ მარტის აქციების მიმდინარეობის დროს. Თუმცა, რაც შეეხება მაგალითად იგივე სპეციალური საშუალების გამოყენებას, ან თუნდაც ზომიერი ძალის გამოყენებას ვთქვათ, ხო, შესაძლოა მართლაც აქციაზე საჭირო გახდეს კონკრეტული ადამიანების დაკავება, რომლებიც თავდაპირველად მოქმედებენ, ხო? ამის მაგალითი შეგვიძლია მოგახსენოთ. Სიმართლე გითხრათ, უსაფრთხოების განცდა იმდენად დაბალი იყო, რომ ადამიანის უფლებათა ცენტრმა გადაწყვიტა თავიანთი ჩვენი მონიტორები უშუალოდ არ გაგვეგზავნა ადგილზე მონიტორინგის განსახორციელებლად, იმიტომ რომ წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, შესაძლოა რომ მათ ფიზიკურ უსაფრთხოებას მართლაც დიდი საფრთხე შექმნოდა. საუბარი არის აქ პრაიდ ფესტივალზე, რომელიც ტარდებოდა ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ეს იყო დახურული ივენთი, ეს იყო კერძო საკუთრება. Მიუხედავად ამისა, და ჩვენ ამას დისტანციურად ვაკვირდებოდით, დავეყრდენით ასევე ანალიზისას და შეფასებისას უფლებადარღვევების საშუალოდ მედიის ლინკებს, რისთვისაც მადლობა გვინდა ასევე მედიის წარმომადგენლებს გადაუხადოთ, იმიტომ რომ ყოველთვის, როდესაც საუბარია, ისა თქმა უნდა, ობიექტურ და მიუკერძოებელ მედიაზე, საბედნიეროდ შესაძლოა ალბათ ჟურნალისტები ჯერ კიდე შემოგვჭა ასეთი და მნიშვნელოვანი არის ჩვენს, რა თქმა უნდა, ვეყრდნობით ისეთ წყაროებს, რომლებიც ვერიფიცირებული არის. ამით ვავსებთ ინფორმაციას ჩვენს, მათ შორის ლაივ რეჟიმში შეგვიძლია დავაკვირდეთ, შეგვიძლია დავაკვირდეთ უშუალოდ აქციის წინ გაკეთებულ განცხადებებს ორგანიზატორებისა და ამის საფუძველზე შეგვიძლია კონკრეტული დასკვნების გამოტანაც, ხო? ეს იყო გამონაკლისი, როდესაც ჩვენ დისტანციურად დავაკვირდეთ აქციას, თუმცა ყოველ ჯერზე 15-ე აქციაზე, რომელსაც მონიტორინგი გაუწია ადამიანის უფლებათა ცენტრმა, ჩვენი მონიტორები ფიზიკურად იმყოფებიან ადგილზე. Ро დაუბრუნდეთ თემას, რაც შეეხებოდა პრაიდ ფესტივალს. Აქ მოგეხსენებათ კიდევ ერთხელ სამწუხაროდ ვიხილეთ, რომ სახელმწიფო ორგანოები დიდი ენთუზიაზმით ალბათ არ არიან განწყობილნი იმისთვის, რომ დაიცვან LGBTIQ თემის უფლებები, იმიტომ რომ არსებობდა გონივრული ვარაუდი საფუძველი იმისა, რომ ამ აქციაზე განხორციელდებოდა ძალადობრივი ქმედებები. Კერძოდ, აქციის ორგანიზატორებმა და მონაწილეებმა კონტრაქციის, თავად ზუსტად, პრაიდ ფესტივალის ჩატარებამდე სოციალურ ქსელებში გაავრცელეს მიმართვები, რომლებიც ჩვენი აზრით ნამდვილად შეიცავდა სიძულვილის ენას, მათ შორის რიგ შემთხვევებში იყო მოწოდებები ძალადობრივი ქმედებებისკენაც, შესაბამისად სახელმწიფოს ჰქონდა ან უნდა ჰქონოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საჭირო გახდებოდა პრაიდ ფესტივალის ორგანიზატორების და მონაწილეების დაცვა. ამ შემთხვევაში მარტის აქციაზე ერთი მხრივ გამოჩნდა, რომ სახელმწიფოს აქ რესურსი და აქ შესაძლებლობა იმისა, რომ მშვიდობიანი აქციები დაშალოს. თუმცა არგუმენტი იმის შესახებ, რომ უკაცრავად პრაიდ ფესტივალზე ჩვენ ვერ შევძელით ამ ძალადობრივი ჯგუფების დაკავება, ჩვენი აზრით არ არის დამაჯერებელი. იმიტომ რომ გარკვეულ საკითხებში, მაგალითად როდესაც აქცია ეხება კონკრეტულ თემას, მაშინ შეუძლიათ ესე იგი არაპროპორციული ძალის გამოყენება და სპეციალური საშუალების გამოყენება, მაგრამ როდესაც აქცია ან შეკრება ან ფესტივალი ვთქვათ, შეეხება უცირესობების უფლებებს, მაშინ ასეთი შესაძლებლობა
Кибетоно, нам дулет. Митуметес, ромцина, сергостка, интернет, ихоес, информация, саджиот, хомисат, новый, мусолод, нелицихо, промохтево, да, исрат, мохта, сам цухарот, минимум, братский, шезло, чуния, зрит, ром, сахам, цихоскай, кетебина, арис, исром, да, исва, территория, хома, галита, да, ну, чуния, арма, бов, трумайнц, да, майнц, рогорц, марки, шимо, гадгненис, лишь, чау, лиунда, гамо, ренебина, там, резинист, поебина, сгауси, уки, дурис, сашуле, бамартла. Минимум рад шейт леба рогаке, тэс макшен тхуаши, роца мэ рогорц самартал дамца махо, рогорца вици, ром заладо барис мосолоднели. Минимум шемид ле рогаваке ток ордониян, квела пери датски мухерхеба диарис. И нистуис ром давиц вахо, швидобияни шекребис монацилеви, контр демонстрации искан. Ром лис монацилеви, смартлас рай цинас царве авцелебе насет месичап, ром лебит сидзуулис эна шейт саван, чесам висад. Марчлац арарис дамаджеребели ჩვენთვის. Ის ფაქტი და ის არგუმენტი, რომ რაღაცატომ ვერ მოხერხდა მათი შეჩერება და შედეგად სამწუხაროდ პრეი ფესტივალი ვერ ჩატარდა. Ის მიღმა ეს იყო კერძო ტერიტორია, დახურული ივენტი, კერძო საკუთრება, დაზიანდა მაგალითად, ხო? განადგურდა ინფრასტრუქტურა. ამისთვის კი ჯერ პრევენციული ზომები იყო ჩვენი აზრით მისაღები, ხოლო პოსტფაქტუმ შემდეგ, ამ ყველაფრის შემდეგ საჭირო იყო ალბათ შესაბამისი ზომების მიღება იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებმაც წვლილი შეიტანეს თქვათ ამ ძალადობრივ ქმედებებში, ხო? Мы видим, რომ дроши ძალიან ხართ შეზღუდული და ვცდილობ, რომ აი ეს დრო გავაკონტროლო. 2000 აი თქვენ აღნიშნეთ, რომ კანონმდებლობა გვაქვს, თუმცა აღსრულების მიმართულებით გვაქვს პრობლემები. კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ახლა ვინც ამ მიმართულებით აი ინფორმაციას მუდმივად ადევნებს, თვალს ალბათ არ გამორჩებოდა ჩვენს მაყურებელს ის, რომ პარლამენტმა ოქტომბერში მიიღო დაჩქარებული წესით კანონი და ცვლილებები შეიტანა შეკრებისა და манифестаციების შესახებ კანონ Амасац минда шевехот ра дозит да амцимебс эс сторед ам витаребас ромелиц гавтан гариши да асеве имас ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთი საკითხი გვაქვს რომ акციაზე დაკავებულთა გასამართლება ხდება საბჭოთა დროინდელი კოდექსით თუ არ ვცდები თუ შეცდომა მაქვს ამაში ჩემი თქმა უნდა იქნება რომ შემისწოროთ აი ამაზე ვისაუბროთ და რეკომენდაციების ნაწილზე გადავიდეთ იმიტომ რომ მე დაგპირდით რომ მაქსიმალურად ვეცდებოდი დროში ჩავტეულიყავი Киватано, киватано, диди мадло банки твоюсь из мака, нам дула два пиревдиро, ам теме псачел хэбоди, ори цалям нишнулани темарис, да, арци машит стебитром, касамарт лебах теба, администрацию самартал дарбовата кодексе дарбновит, промелиц, арвици рогорши ордело, маграм сашинели кодекси арис, да, сачиру арис, нам дула дром, когда их едос минимум, да, что сами стебулю обещает, что сами тором сакмо до марта и ари сами манипулируева. Тумца тушит леба и велики тухит а вицлеб, да, шем дека давал ме уреса, кет хуса, шем деки рогор стоит рекомендации всет мога хсенебт. Арвив танда кавшире битра, чем дзилия кит хрет арис ис ром эсет аналогию рад карта, шема джоем блис ангариш, шема джоем бели ангариш, са аса хули арис ор мокли ангариш, ром мелиц гамо вецит. Пирвели арис Пека Григория Тисиса протесто акции с мониторингом Клиангариши, садац организатор с Тават Кондаром, Денимедреним Целобаром Карави Гайшала, сапротесто Карави, Роборцик Намас, Миецами Сашвелева, Тумцарам Денимедрис Ганмало, Ваши, Масамаши Хелиешлево, Танурел Род Арадзлев, Ненуплевас Ром Карави Гайшала, Тамачорис, Так Авес,
იგიდა სხვა სამოქალაქო აქტივისტი, რომელიც ტელეფონით იღებდა ამ კადრებს. Ამ შემთხვევაში ცხადია დარღვევები იყო ადმინისტრაციული დაკავების განხორციელების დროს უშუალოდ, იმიტომ რომ მაგალითად თუნდაც მინიმუმ ვთქვათ, კარვის კონფისკაციის ნაწილში ეს მომისი კერძო საკუთრება იყო და როდესაც მას კარავი ჩამოერთვა, ჩვენი მონიტორების მიგნევების თანახმად მას არ განემარტა კარვის ჩამოერთვის საფუძველი, არც თქვათ ინფორმაცია მიეწოდა იმის შესახებ თუ როგორ უნდა მოხდეს ამ კარვის დაბრუნება ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ამ ნაწილშიც დარღვევები იყო დაკავების ნაწილში, თუმცა კონკრეტულად საპროტესტო კარავს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს პირველი მაგალითი იყო და მეორე თქვენ როგორც ბრძანეთ, ოქტომბრის თვეში ცვლილებები შევიდა, დაინიცირდა უკაცრავად შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში, რომელიც გააკრიტიკა როგორც სახალხო დამცველმა, სამოქალაქო სექტორმაც თავისთავად, ასევე ეუთომ, იმიტომ რომ გამოსცა საკმაოდ კრიტიკული დასკვნა სახალხო დამცველის მიმართ საფუძველზე, სადაც პირდაპირ წერია, რომ ეს ცვლილებები ყველანაირად ეწინააღმდეგება შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას. კაროვთან დაკავშირებით იმის თქმა შეიძლება კიდე, რომ ცხადია შეზღუდვები არსებობს. გამოხატვის და შეკრების თავისუფლება, როგორც წეღანს ვახსენეთ, შეიძლება, რომ ზოგ შემთხვევაში შეიზღუდოს იმისთვის, რომ სხვა სიკეთე დავიცვათ, ხო? შეიძლება ეს იყოს საჯარო წესრიგი, სხვა მოქალაქეთა უფლებები, ჯანმრთელობა, სიცოცხლე, ასე შემდეგ. მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც საფუძვლები არ არსებობს შეზღუდვის, ცხადია სახელმწიფოს ვალდებულება აქვს, რომ არ ჩაერიოს ადამიანის უფლებაში, რომ ისარგებლოს შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებით. კანონთან დაკავშირებით საინტერესო არის ის, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკა პირდაპირ მიუთითებს არაერთ გადაწყვეტილებაში, რომ საპროტესტო კარვის დადგმა არის გამოხატვის თავისუფლების შემადგენელი და განუყოფელი ნაწილი. წერან, როცა ახსენე შეზღუდვა შეიძლება დაწესდეს, რა თქმა უნდა, ყოველგვარი მიზეზის გარეშე, მარტო იმიტომ, რომ მომინდა ყველა ადგილას კარავს ვერ დავდგამ. თუმცა ყველა ისეთ შემთხვევაში, როდესაც კარვის დადგმა ემსახურება პოლიტიკური მოსაზრების გამოხატვას, ამ პროტესტის გამოხატვას, მაშინ ეს უკვე პირდაპირ ექცევა შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებით დაცულ სფეროში. შესაბამისად, უნდა მქონდეს რეალურად საფუძველი იმისა, რომ შეუზღუდო ეს უფლება. ჩვენი მონიტორები, როგორც ვახსენე, რამდენიმე დღის განმავლობაში აკვირდებოდნენ ბექა გრიგორიადისის საპროტესტო აქციას და იქ ჩვენს დასკვნებში, ჩვენ მონიტორინგის ანგარიშებში წერია, რომ არ არსებობდა საფუძველი იმისა, რომ მას ხელი შეშლოდა კარვის განთავსებაში, იმიტომ რომ ეს იყო პოლიტიკური მოსაზრების დასაფიქსირებლად და ასევე პროტესტის გამოსახატად და შესაბამისად ექცეოდა გამოხატვის თავისუფლებით დაცულ სფეროში, ხო? ამიტომ აქაც ხადია უფლებადარღვევასთან გვაქვს საქმე. ხოლო უჩვეულოდ საკანონმდებლო ცვლილებებს რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებითაც გვაქვს მონიტორინგის მოკლე ანგარიში. როგორც მოგეხსენებათ, პრეზიდენტმა ვეტო დაადო ამ ცვლილებებს, თუმცა კენჭისყრა ჯერ არ ჩატარებულა იმაზე, თუ რამდენად დაიძლევა ეს ვეტო. მაგრამ ერთი რამ ცხადი არის, რომ პირველ რიგში ეუთოსგან, სახალხო დამცველებისგან, საერთაშორისო პარტნიორებისგან, ადგილობრივი სამოქალაქო ორგანიზაციებისგან საკმაოდ დიდი კრიტიკა დაიმსახურა ამ ინიცირებულმა ცვლილებებმა და ჩემი აზრით სამართლიანად, იმიტომ რომ ადამიანის უფლებათა სამართალში ვიცით ყველამ, რომ როდესაც სურს კარვის მეშვეობით პროტესტის გამოხატვა, მე აქვს სარგებლობ უკვე გამოხატვის თავისუფლებით. Да, შესაბამისად, თუ კი საფრთხეს არ უქმნი არავის და მითუმეტეს ბექა გრიგორიადისის შემთხვევაში, ხო? ეს მაგალითად არც რაიმე სახელმწიფო დაწესებულების შესასვლელში იყო განთავსებული, ეს უბრალოდ იყო სკვერში, რომელიც მინიმუმ 20 მეტრით არის პარლამენტიდან მოშორებული, ხო? შესაბამისად, არ აბრკოლებდა არაფერს, ორგანოების, სახელმწიფო ორგანოების ფუნქციონირებას არაფერ ხებდა, ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ არ არსებობდა რეალურად ლეგიტიმური საფუძველი იმისა, რომ მომხდარიყო გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. ეს იქნებოდა კაროვთან დაკავშირებით. თქვენი მეორე კითხვა შეეხებოდა ადმინისტრაციული წესით აქტივისტების დაკავებას. ცხადია, ესეც ძალიან დიდი პრობლემა არის. გარდა იმისა, რომ თავად ადმინისტრაციულ სამართალ და დარღვევათა კოდექსი როგორც ასეთი თავისი თავით პრობლემაა,
ასევე საკმაოდ მიუღებელი არის ასე რომ ვთქვათ ის სტრატეგია რომელსაც სამართალდამცავი ორგანოები იყენებენ ხო მაგალითად ორი ყველაზე გავრცელებული საფუძველი რისთვისაც აკავებენ აქციის მონაწილეებს არის წვრილმალი ხულიგნობა ან პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობა აი მეორეს რო შევეხოთ მაგალითად ხო პოლიციელის კანონიერი მოთხოვნა და პოლიციელი მთხოვს რომ დატოვე ტერიტორია პირველ რიგში ჩემი კითხვა არის რომ ეს მოთხოვნა კანონიერი არის თუ არ არის კანონიერი მარტო იმიტომ რომ პოლიციელმა მითხრა რომ შეწყვეტე დემონსტრაცია მაგალითად ხო არ ნიშნავს იმას რომ უნდა დავემორჩილო იმიტომ რომ მე კანონი დღევანდელი მოცემულობით მაუწყებლებს იმას რომ მე დავემორჩილო პოლიციელის კანონიერ მოთხოვნას თუ კი მოთხოვნა იმ თავითვე უკანონო არის და მე მას ამიტომ არ დავემორჩილე ხოლო ამის შედეგად მე მაკავებენ ცხადია ესეც ჩემი უფლებების დარღვევა არის ხო იგივე შეიძლება ითქვას წვრილმან ხულიგნობაზე ანუ რა არის წვრილმანი ხულიგნობა და პრობლემა არის აქ ისიც რომ სასამართლოები როგორ განმარტავენ ხო აი მაგალითად თეთრი ფურცლების საქმე ეგრეთ წოდებული მოგეხსენება თქვენ აქ დიახ მთავარი არგუმენტი იქნებოდა ის რომ უძდელობა წერია ან თქვათ უხამსი სიტყვის ან უხამსი შინაარსის შემცველი არის ესა თუ ის ბანერი ხო მაგალითად აქაც პირველ რიგში სადავო არის ის რამდენად შეიძლება ეს უხამსობა ჩაითვალოს მაგრამ რომც ჩაითვალოს უხამსობად უხამსობა მაგალითად ან ისეთი გამოხატვა რომელიც შეიძლება ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის მიუღებელი იყოს მაინც არის დაცული გამოხატვის თავისუფლებით ამასთან დაკავშირებით საქართველოს წინააღმდეგაც იყო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საქმე პანორამასთან დაკავშირებით და იქ სასამართლომ დაადგინა რომ მართლაც ადგილი ჰქონდა გამოხატვის თავისუფლების დარღვევას ანუ მხოლოდ იმიტომ კიდევ უარესი მაგალითად ცალელი ფურცლების საქმე როგორც ქვია ზოგ აქტივის მხოლოდ სუფთა ფურცელი ეჭირა ხო რომელზეც საერთოდ არაფერი არ ეწერა შესაბამისად აქ რა თქმა უნდა არანაირი საფუძველი არ არსებობდა დაკავებისა და დასკვნის სახით რომ ითქვას ცხადია რომ შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების დარღვევას ჰქონდა აქაც ადგილი. კიდე ერთი რაღაც ის თქმა თუ შეიძლება უშუალოდ დაკავებთან დაკავშირებით არის შემდეგი პრაქტიკა. ძირითადად გვერდით რო ვთქვა პატარა კომენტარი არის ის რომ ადამიანის უფლებათა ცენტრი ასევე ახორციელებს მონიტორინგს სავარაუდოდ პოლიტიკურად მოტივირებული საქმეების პროცესებზე სასამართლო პროცესებზე ხო აქ ჩვენ ვაკვირდებით სწორედ ვაკვირდებოდით სავაბრაჭველისა და სხვების საქმეებს რომლებიც დააკავეს და მათ შორის სხვა რამდენიმე საქმე არის რომელიც შეეხება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებს მათ შორის იმ ადამიანების წინააღმდეგ რომლებიც აქციების მიმდინარეობის დროს დააკავეს ხო და აქ ჩვენ რა ტენდენცია შევამჩნიეთ? არის რამდენიმე პოლიციელი, რომელიც ძალიან ხშირად გამოიყენება, ძალიან ხშირად მონაწილეობენ, თქვა სასამართლო პროცესებში, იმისთვის რომ ისინი ჩვენება. მაგრამ შესაძლებელია ეს ადამიანი და ხშირად ხდება ასე, რომ საერთოდ არ იმყოფებოდა აქციაზე. ანუ როგორ შეიძლება რომ მოწმე პირდაპირ იყოს ის პოლიციელი რომელიც არ მონაწილეობდა არც დაკავების პროცესში, არც ადგილზე იმყოფებოდა საერთოდ. მაგრამ ესეთი პრაქტიკა არსებობს ნამდვილად და რეალურად საქმე ალბათ სრულ ჩვენებასთანაც კი გვაქვს, იმიტომ რომ დამკავებელი პოლიციელი, ანუ რომელიც უშუალოდ დაკავებას ადმინისტრაციულ დაკავებას ახორციელებს, არის სხვა ადამიანი. მაგრამ სასამართლო, ესე იგი, პროცესზე ისმენს ჩვენებას სხვა ადამიანისა, რომელსაც არანაირი შეხება არ ქონია კონკრეტული ინდივიდის დაკავებასთან. ესე ძალიან დიდი პრობლემა არის, რა თქმა უნდა, და თუ გნებავთ, შემიძლია ახლა რეკომენდაციების ნაწილზეც გადავიდე. დიახ, თუ შეიძლება, მე რა თქმა უნდა არ მაქვს დროში შეზღუდვა, თუ დაგრჩოთ დრო, კარგი იქნება რომ რეკომენდაციებსაც ვისაუბროთ. კი ბატონო, უდიდესი სიამოვნებით.
Тавидан миндару авнишно исром, чвентвис мишнолавани икнебода ам рекомендациебис мицодеба ушуалод адресатебиствис. Магалитад рекомендациебс цэрт чвен сторед имиторо хмами вацудинот да вурчиот сахамцифо органебс ушуалод туризи гакетеба шейзлеба имиствис, минимум ра шейлеба гакетес имиствис, рок анаши адемисплеобис дгомареоба გამოსწორდეს ხო, როგორ მე და არა გაუარესდეს. მაგრამ სამწუხაროდ საკმაოდ ძნელი არის მათთვის ხმის მიწვდენა. Магалитат, шинаган сакмета саминистро, арис адресати, чуэни рекомендациябиса, эрт-эрти адресати. Мачорис, сакмаот беури рекомендация арис, мати мисам артит. Ану, раше эдлеба гаакето саминистро, ман раунда гайтуалис цинос. Имиштуисро, шекаровиса да гамохатуис таусфлеба узрунвал ос. Цхади ак сакме гуаким астанастурам денад аинтересепт мат эс сакитхи. Маграм, раундени ме мцделу бисмил хедават, чен както бриват уари ми вигат шехведразе хо, а се вер муахархат шехведра мериста омадген лептан, конда се вем цтелу баро шехведродит са парламенто умбравлесо бис царомадген лепс, а се ве парламентис адамени суплевата комитетис тамждамарес, маграм тасанани арис ром, матим хридан, ар опила ара найри интереси мисаро, чуэн шекхведроден, имиторо мишнулавани арис коммуникация, вин царунда игос сахамцифо датасе улеевши, маттан, Рогорц адвокати ревиснацили хо, ану чвен холод имиствис аруцерт, ром эсени исев чвенма коллегиевма цайк итхон цхади ак пирвел рикши гвиндару информация ми вацодот зогадат аудиториас, ану халхмаро ицодес. Риси уплевеби акт, рана цилши арогове саханци помат уплевебс, маграм чвентвис эртертим тавари мизани ихо исиц, ром шелхведродит чвени рекомендациебис адресатебс. Да, маттан шегдулебодаро гангвехила. Рана цилши ирвева адемис плевеби, ту ки шейдлебаро раме гаакетто намастан дакавширебит, эртерти мага შინაგან საქმეთა სამინისტროს თან იქნებოდა ის თუ როგორც წვეტე რამდენი პოლიციელი იყოს მობილიზებული ამა თუ იმ აქციაზე. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ საკმაოდ მცირე რიცხოვან აქციებზე რიგ შემთხვევაში იყო საჭიროზე მეტი პოლიციელი მობილიზებული, მათ შორის მაშინაც, როდესაც თვითონ პროტესტის შინაარსი არიყო ისეთი, რომ მოითხოვდეს, ვთქვათ, 100 პოლიციელის დასწრებას ადგილზე, ხო? შემიძლია მაგალითად მოგიყვანოთ ბექა გრიგორიადისის აქცია, რომელზეც ჩვენი მონიტორების დაკვირვებით რეალურად ზოგიერთ პერიოდში იმყოფებოდა 3-ჯერ მეტი პოლიციელი, ვიდრე მონაწილე აქციაზე, ხო? და შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ არსებობდა იმის საფუძველი, რომ ესე განყარებული ყოფილიყო, ვთქვათ, ის ტერიტორია, სადაც აქციის ორგანიზატორს ჰქონდა მცდელობა საპროტესტო კარვის განთავსების. ამავდროულად, მაგალითად, ჩვენ ასევე დავაკვირდით უცნობის შეკრებას, ეს შედარებით, რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი აქცია იყო, თუმცა ადგილზე მობილიზებული პოლიციელების რაოდენობა იყო საკმაოდ მცირე. შესაბამისად, ვერ ვიტყოდით, რომ პროპორციული არის პოლიციელების რაოდენობა აქციების მონაწილეებთან შედარებით, ხო? შეიძლება სულ 10 კაცი ყავდეს აქციაზე და მათ საპირწონედ იყოს, ვთქვათ, 50 პოლიციელი გამოყვანილი, რომელიც იდენტიფიცირებადია და მათ მიღმა რამდენი არის არაიდენტიფიცირებადი, ეს ჯერ კიდე საკითხავია, იმიტომ რომ როგორც ვისაუბრეთ, უნიფორმის გარეშე მყოფი პოლიციელებიც ასევე არიან ხოლმე ადგილზე წარმოდგენილნი, როდესაც მიმდინარეობს ესე თუ ის აქცია, ხო? ცხადი ამაზე ალბათ ძნელი იქნება გათვლა იმისა, თუ ერთ ადამიანზე რამდენი პოლიციელი უნდა მოდიოდეს. რა თქმა უნდა, ეს უნდა შეფასდეს ყოველი კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე.
Пунца рагац гони урули ахсна да логик амашионда идос ход, кад ме рогор ЧССУ, рогор вцует имас ту рандени полицели унда игос мобилизабули ерта адгелаз. Эси ко эртерти китва ромелис чуэн гуиндо даро дагуисва ЧССУ стуистомца, самцу хару арис ром чахвадразе тахмова верми вигет. Когда ам китхуи сама гайлта, цхуайста ти рекомендация бицарис, ром таймурчилнон пируэл рикши, сакартулос гамом деблобас, мачорис, специалури сашвелобис гамом энебисас, администрациули дакавебебис ганхорциелебисас, да хвела им кмедебис ганхорциелебис дрос, родесац шесадзлоа тайргоэс ан Ирхуева, шекаревиста камахатуис тавису плеба. Раткуманда, ес пеорсхо контекстес пчелдава, маграм чуэн шеван джембелиан гариширахан. Шоот акциевис мониторинг шеха, магитом амахпелеба мазе гора дгабазда. Меоре мизези амиса арис исром, сцорет сапротесту акциевис дроз, хдеба палазе хшират, палазе хшират, шесадзлуа ара маграм, сакмаот хшират. Дес мом цинацал срацунахет. Цалиям цовел, иго зустад сапротесту акция им канонистинам дег, ром ли сертарити мизаници, о, само калако сазгадебис организациевис дискредитация хо. Момдевно цел срат шеехеба, чуэн гавак зелеб такциевис мониторингс, эртит лист гаму баши кидев, могерсенеба царчевно цели алис да имедия хелис уплеба муахерхевс. Да сакутартауши повис залас ром таймурчилос арам холод саркешоису стандартевс ак саубари арис минимум эровнул канондеблобазе эмиторо исети даргоебиц кай ромелиц чуэн сакутар сакартвелос канондеблобаши гвицария чуэнс конституциаши гвицария да ту ки сахамцифо органоеби чуэн шида канондеблобас ар даймурчилнен эс убралод минимуми арис рац мат унда гаакетон амитом Тех рекомендации би парламентан нацгуак, ама срат чехеба. Первый рикши арис исром, канон шамокмэнда бит процессши, ауцелуа дихам дуанелос сакартулос конституцит, да, адамейнс плебата саэртнишойсо стандарта бит. Айтун дат цехан рогорц виса убред, карве бишча сахеб канонис сакандублот сулиле бис инициле бастан дакавшире бит. Эс, албат, кулевиц шедегад минимум, сакмад мартиват дадгенади арис, ром им тавитве асети сакаундебло инициатива. Эц инаамдегеба шекребиса да камахатвис тавусуплебас, хо? Амитом арц ки унда да инициребули иго. Шесамисад, ме рогорц парламенти да ис органо, ромелиц канонебс вкмни, ундави твалистинебде, укое арсебул саканомдебло чарчосхо, да амис мигма, кеде сакартвелос саертешоисо валдебулебс, ромлебис гагвачния адамис плебис нацлши. Эскнебода эрт-эрти рекомендация парламентис мимарт, да асеве сачиро арис ром дайцхос гамоцьеба да мивидес боломде эс гамоцьеба, ковела им самартлодамцави самартвелдам цавис цинаумдег, ромелмац чайдина уплеба даргова хва, имартис акциебис вимдинареобис дрос магалитат, шесадзлоа да цесит унда дамдгариго да гадамцводариго кетец сакитхи пасухисмгебловис дакесребиса им адамианебзе, ромелмац гасцен магалит гасцес уканоно брзанеба, ан ушуалод мигес монацилеоба вткват адамианис физикур дазианебаши аси шемдег. Чуэн рамдэн дэц вицит, рамдэн дэц упростурад гаурцэлдэ информация арис, исром дац гэбулэ айс гамоцьеба, маграм ак мтавари арис, ром айс гамоцьеба. Холод формалури арундай госанду чуэн шейдлэба гвитхран роки ки визиэбт, тумца сачиру арис, ром айс гамоцьеба, игос срулгопили, игос объектури, да, онда дасулде шедегит хоболомде, онда мивигуано тесакме. Имиствис, ром айс даушчолобис ганцта, იყოს მოსპობილი იმიტომ რომ ხანდახან შესაძლოა საზოგადოებას დარჩეს დაბეჭდილება რომ აზრი აღარ აქვს ბრძოლას და რაც კი არ უნდა უფლება დარღვევა ჩაიდინონ სამართალდამცველმა ორგანოებმა ეს
арестрос, чем сатикеду таргадат сделала магалита ту сакмета вигаса самартлоши хой, митора и сини майнц арестрос арта ищебиен. Маграм убрало цалиан миндаро хазгасмит агнишно ис, ром нихилизми амшем тховаши арикнебо так аргитама савали, митом ром пирикит холод, чвени уплевиствис Фрудзулис кзит шегуитлия ром и вахтзиот самартлиян обасхо. Амитом талиян мишнолвани арис ром, титолма адамиянма ицодес тура уплебе бияк, да ицодес ис ром, ис миси уплеба арис, ром и вдзолос сакутари уплебис дасацават. Амитом чвени эртерти им тавари мизани арис ром, садогодобас максималурад миватзодот информация, Анаши арсебули мткомареобис чесахэб, адамис уклеобис кутхит. Мачуэрис чвен с вебсайдзе вакуэрнебт титул ангаришс, анклевас, аналитикур документс ромелиц гуакс, асэвэ социалури кселебис мэшуэобит зловтро информация гаурцо одарачилеба мэт адамиас миватзодот информация мати уклеобис чесахэб. Шесабамисад чем стиловт ром максималурад ми вигот монацелеоба кванаши уплебриви мдгомареобис гаумджобесебаши да ушолод акциябис мониторингс крат шехеба момол цалсац ауцилеблат гавагцелебт дакуирвебас им сапротесту акциябзе ромлебиц даорганиздеба. Диди мадлоба минда гитхрат, имисоц ром мигет гадацемаши монацелеоба ткуен агнишнет ром сазогадоебаши арсебобс холме гаркоули нихилистури дамокидебулебеби, тумца рац мтавари ауцилебул фонобит цодет ра арис да ра цария чвенс канондеблобаши да ром колтвис шегуицлия сакутари уфлебебис дацва ту сачеро гахта тунац самартло донезе. Мадлоба кидев ертхел гадацемаши монацелеобисатвис, дагемшудобебит нахамдис. Диди мадлоба, дагемшудобит.